ტეგეტა Green Planet-სა და საქართველოს დებატების და განათლების ინსტიტუტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. თანამშრომლობის შედეგად გარემოს დაცვის თემაზე დებატების ეროვნული ტურნირი მთელი საქართველოს მასშტაბით 5 თვის განმავლობაში გაიმართება, რომლის მხარდამჭერი ტეგეტა Green Planet-თან ერთად გაეროს განვითარების გლობალური ინიციატივა კლიმატური დაპირებაა. მასშტაბური ტურნირის მიზანია დებატების ტექნიკის გამოყენებით გარემოს დაცვითი თემის პოპულარიზაცია ახალგაზრდებში, ცნობიერების ამაღლება და ცოდნის გაღრმავება. შესაბამისად, კომპანიის მხრიდან მნიშვნელოვანია გარემოს მდგრადი განვითარების ისეთი მიზნების შესრულების ხელშეწყობა, როგორიცაა ხარისხიანი განათლება, მდგრადი მოხმარება და წარმოება, კლიმატის ცვლილების საწინააღმდეგო ქმედებები და სხვა. ტეგეტა ჰოლდინგისთვის, რომელიც საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი CSR სტრატეგიით ხელმძღვანელობს, პრიორიტეტული მიმართულებები სწორედ გარემოსა და განათლებაზე ზრუნვაა. პროექტი მარტიდან დაიწყება, რომელშიც ჩაერთვებიან მთელი საქართველოს მასშტაბით 30 სკოლის 30 მასწავლებელი, 30 დირექტორი, 350-ზე მეტი მოსწავლე და სტუდენტი სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან. ტურნირი მოიცავს საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში არსებული დებატების კლუბის ბაზაზე მოსწავლეების მომზადებას დებატებისთვის, რაც ითვალისწინებს შემდეგი ტიპის აქტივობებს თითოეულ კლუბში. მოსწავლეებს დებატების ტექნიკის მიმართულებით მოამზადებენ, მოდებატე გუნდებს დააკომპლექტებენ გარემოს დაცვით თემატიკაზე ექსპერტებთან შეხვედრებს, როგორც პირისპირ, ისე ონლაინ. მათ შორის ტეგეტას წარმომადგენლები ან UNDP-ს და EU4-ის კლიმატის ცვლილების ეროვნულ ხელმძღვანელებთან ერთად და სხვებთან. დაგეგმილია 60 თამაში, რომლის შედეგადაც გამოვლინდებიან საუკეთესო მოდებატეები. პროექტის ბოლოს კი შემაჯამებელი ღონისძიება მოეწყობა. ტეგეტა Green Planet-ი მხარს უჭერს გარემოს დაცვითი მიმართულებით ცნობიერების ამაღლების კამპანიებს საქართველოში, რაც აუცილებელია ჩვენი მომავალი თაობისთვის, რათა სწორად მოხდეს გარემოზე ზემოქმედების მართვა სამომავლოდ. და ვფიქრობ, ეს ერთ-ერთი ასპექტი იქნება და ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს მოსწავლეების განათლების მიმართულებით, რომ მათ საწყისი ეტაპებიდანვე ჰქონდეთ ინფორმაცია თუ რა არის ჩვენი გარემო, როგორ უნდა განვითარდეთ, როგორ უნდა ვიცხოვროთ მწვანე გარემოში და საბოლოოდ რომ მივიღოთ, ასე ვთქვათ, ჯანსაღი ეკოსისტემა. ჩვენი პროექტი დებატები უკეთესი განათლებისთვის გვაძლევს ახლა უნიკალურ შესაძლებლობას, რომ ტეგეტა Green Planet-თან ერთად განვახორციელოთ დებატების ეროვნული ტურნირი და მთელი საქართველოს მასშტაბით ჩართული დებატების კლუბის მოსწავლეები რამდენიმე თვის განმავლობაში საგანგებოდ მოვამზადოთ იმ მიმართულებით, რასაც გარემოს დაცვა ქვია, რომელსაც ემსახურება Green Planet-ი და ავამაღლოთ ცნობიერებას სწორედ დებატების აქტივობებით, ყველა იმ ღონისძიებით, რაც გვაქვს დაგეგმილი.